ორი სიტყვით რო გითხრათ, ზოგადად რა არის პესტკონტროლი? პესტკონტროლი არის მავნებლების საწინააღმდეგო და პრევენციული ღონისძიებების ერთობლიობა. რა არის მავნებელი? ზოგიერთი სახეობის ფრინავი და მცოცავი მწერი, რომლებსაც გადააქვს მრავალი ინფექციური დაავადებები და პარაზიტული დაავადებები. მაგალითად, ეს არის ტარაკანი, ხოჭო, ბუზი, ასევე კოღო, ტკიპარ, წყვილი და ბევრი სხვა. ყველა მწერი ალბათ არ არის მავნებელი, რა თქმა უნდა, ყველა მწერი არ არის მავნებელი, არ არის ინფექციის გადამტანი, მაგალითად შეიძლება მოვიყვანოთ ფუტკარი, რომელიც სასარგებლოა ადამიანისათვის. ხო, რაც შეეხება მღრღნელებს, ზოგიერთი სახეობა, როგორც არის თაგვი, ვირთაგვა, მრავალი ინფექციური დაავადებების მტარებელი და გამავრცელებელია, ასევე მექანიკურად გადააქვს სხვადასხვა სახეობის პარაზიტები, ჰელმინთები და მათი კვერცხები. და აბინძურებენ როგორც გარემოს, ასევე საფრთხეს უქმნიან ადამიანის ჯანმრთელობას და სიცოცხლეს.